საბჭოს მინისტერიალი თბილისში აღარ ჩატარდება საგარეო საქმეთა მინისტრის თქმით. სურდა მაღალი დონის მინისტერიალი საქართველოში ჩატარებულიყო, თუმცა სახელმწიფო ინტერესების გათვალისწინების შეხვედრის ჩატარება სტრასბურგში გადაწყდა. იყო თუ არა გადაწყვეტილების მიღების მთავარი მოტივი ლავროვის ფაქტორი? რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვის დარღვეული აქვს საქართველოს კანონი ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ. საქართველოში მის შესაძლო სტუმრობას საზოგადოების პროტესტი უკვე მოჰყვა. ქართველი ჟურნალისტების კითხვაზე, რომელსაც ახლა თქვენ კადრში უყურებთ, აპირებდა თუ არა საქართველოში სტუმრობას, ლავროვმა ასე უპასუხა: ავადმყოფები ხართ, გოგოებო, რა კონტექსტს ატარებდა ამ შული რეპლიკა დავით ბრაგოძე. ახლა დეტალებს გვეტყვის, მასთან ერთად ასე ვისაუბროთ მინისტერიალის მნიშვნელობასა და საინტერესო დეტალებზე. დავით ბრაგოძე საქართველოს უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის ხელმძღვანელია. დავით, საღამომშვიდობისა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა, მოწყობილი. მოგესალმებით, დავით. მოკლედ, პრინციპში ეს კითხვა, რაც ივანემ თქვა, თქვენთანაც უნდა გავმეორდეთ და კითხოთ, რა კონტექსტი ამ მოიკითხეთ, დაინახეთ ლავროვის აი ამ ნათქვამში, რომელიც სულაც არ იყო რაღაც ეს კულტურული ნათქვამი ჟურნალისტების მისამართით. და იყო თუ არა მთავარი ფაქტორი ლოკაციის შესვლის მართლაც ლავროვის მონაწილეობა მინისტერიალში? კონტექსტი ახლა გასაგებია. ლავროვის მხრიდან პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც ის ასე აგდებით საუბრობს ქართველებთან ან ქართველებზე. ჩვენ გვახსოვს მისი და საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის შეხვედრის შემდეგ გაკეთებული კომენტარები, სადაც ასევე ჩანდა, რომ ის საკმაოდ ზემოდან ვიყურებდა თითქოს. აქედან გამომდინარე, მე ავთვლილო ეს მოულოდნელი იყო მისი ასეთი არადიპლომატიური და ცოტა თავხედური რეაქციაც და ეს მისი დამახასიათებელი სტილია ჩვენთან მიმართებაში, ის ამ გზასში რად მიმართავს. რაც შეეხება იმას, თუ ადგილმდებარეობა მინისტერიალის შეიცვალა თუ არა ლავროვის გამო, მე მგონი ამასთან დაკავშირებით ორი აზრი არ შეიძლება არსებობდეს და ცხადია ალბათ. ლავროვი ან ზოგადად რუსული დელეგაციის ის შესაძლო წევრები, რომელიც შეიძლება ყოფილიყვნენ წარმოდგენილები მინისტერიალზე თბილისში, რომელთა დიდ ნაწილს შეიძლება დარღვეული ჰქონდა საქართველოს კანონი ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ, ცხადია ეს იყო მთავარი მიზეზი იმისა, რომ ქართულმა მხარემ მიიღო გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც ჩვენ აღარ ვიქნებით ამ ღონისძიების მასპინძელი ქვეყანა და გაიმართება ის სტრასბურგში და ეს უხერხულობა ამითი გარკვეულწილად იქნება. დავით, აუცილებლად კითხოთ, ზალკალიანმა მინისტრმა განაცხადა, რომ არც ერთ ძალას არ უნდა მიეცეს იმის შესაძლებლობა, რომ ქვეყანაში მოახდინოს დესტაბილიზაცია და ამ საკითხის გამოყენება სხვადასხვა პოლიტიკური ინტერესებისთვის. ეს ციტატის სახით წაგიკითხეთ. თქვენ თქვით, რომ ერთ-ერთი მთავარი აქტორი იყო ის, რომ არ დაგვეულიყო კანონი ოკუპაციის შესახებ და ბუნებრივია სახელმწიფოს ინტერესები არ დაზარალებულიყო, თუმცა ჩვენ მინისტრისგან ესეც ვგვაც ცოტა სხვაგვარი პოზიციაც კი მოვისმენთ. თვითონ მინისტერიალის ჩატარების მნიშვნელობის შესახებაც რომ თქვათ, რატომ იქნებოდა კარგი, რომ ეს მინისტერიალი საქართველოში თბილისში ჩატარებულიყო და რა საკითხების წინწაწევა და გამძაფრების საშუალებას მოგვცემდა მინისტერიალი? ხო, ну ცხადია, ხა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი, გარდა იმისა, რომ არის საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი და პირველი დიპლომატი, პირველი დიპლომატი, ამავე დროს წარმოადგენს კონკრეტულ პოლიტიკურ გუნდს და შეიძლება არც იყოს გასაკვირი, რომ ის შემთხვევაში მას ისევ გადააქვს მისი პოლიტიკური ოპონენტების მხარესაც, რაც შეიძლება ბევრისთვის მიუღებელი იყოს, მაგრამ არ არის მაინც და მაინც იშვიათი მოვლენა და საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი არის ერთადერთი ადამიანი, ვინც ასე იქცევა. რა შეეხება მინისტერიალის მნიშვნელობას, ცხადია, ეს ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა იქნებოდა საქართველოსთვის. როგორც ვიცით, ჩვენ ვართ ამ მომენტისთვის მაისამდე ევროსაბჭოს თავმჯდომარე ქვეყანა. იმის გათვალისწინებით, რომ ევროსაბჭოს თავმჯდომარეობა ამბანური პრინციპით გადადის ერთი ქვეყნიდან მეორემდე, მრავალი წელი გავა მანამ, სანამ ჩვენ კიდე მოგვიწევს ამ პოსტის დაკავება, ამ ასე ვთქვათ, საკმაოდ საპატიო სტატუსის მიღება და შესაბამისად მრავალი წელი გავა იქამდე, სანამ კიდევ ერთხელ გვექნება ჩვენ შანსი უმასპინძლოთ ევროსაბჭოს მინისტერიოს. რომ არა ის მოცემულობა, რომელიც და ის კონტექსტი, რომელიც თან ახლდა წელს ამ მინისტერიალის თბილისში ჩატარებას, ძალიან კარგი იქნებოდა, კარგად წარმოაჩენდა საქართველოს არამხოლოდ ევროსაბჭოში, არამედ ზოგადად საერთაშორისო არენაზე და ცხადია, გულდასაწყვეტია ის, რომ ჩვენ ვერ შევძელით
მთელი რიგი ფაქტორების გამო, რომ ევროსაბჭოს მინისტრთა კომიტეტის თანა ჩატარებული ხო საქართველოს. Მოკლედ, კიდ ვერ შევძალით ახსენეთ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე მაინც გადაწყვეტილების სწორაზე და მართებულობაზე მინდა გკითხოთ. იყო თუ არა შესაძლებელი, რომ სხვაგვარად მოქცეულიყო ქართული მხარე, როგორც მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარე ქვეყანა, ისე რომ ყველა მონაწილე ქვეყნის ინტერესი ყოფილიყო დაცული, არ დარღვეულიყო კანონი, გათვალისწინებული ყოფილიყო ქართველი ხალხის ინტერესი, რომელიც ძალიან გაბრაზდა იმის გაგების შემდეგ, რომ შესაძლოა ლავროვი ჩამოსულიყო საქართველოს თოში და ასე შემდეგ. ანუ რატომ ვერ შევძელით და რა შეიძლებოდა გაკეთებულიყო? აი ამ ყველა მოცემულობის გათვალისწინებით. ხო, საკმაოდ კომპლექსური კითხვა, მაგრამ მე შევეცდები, რაც შეიძლება მოკლედ და გასაგებად გიპასუხოთ ამაზე. და პირველ რიგში აქ ჩემი აზრით თავი იჩინა ტრადიციულმა პრობლემამ, რაც იქცა ზოგადად ქართული სახელმწიფოს პრობლემა და არასწორი კომუნიკაციის თემაზე მოქვს ამ შემთხვევაში საუბარი, როდესაც ჩვენ ნახეთ საკმაოდ მაღალი ტრიბუნებიდან გაჟღერებული განცხადებები ამ საკითხის თაობაზე, რომელიც არასწორად იყო ნათქვამი. მათ შორის შეიძლება გავიხსენოთ საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლა, რომელმაც თქვა, რომ კანონის გვერდის ავლით უმასპინძლებთ რუსულ დელეგაციას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საქართველოს ხელისუფლებამაც და იმ ადამიანებმაც, ვინც ამ საკითხებით არიან დაინტერესებულნი, ჯერ კიდევ მანამ, სანამ ჩვენ გადავიბარებდით ევროსაბჭოს თავმჯდომარეობას, იცოდნენ, რომ ასეთი დილემის წინაშე დავდგებოდით. შესაბამისად, შესაძლებელი იყო შესაბამისი კომუნიკაცია, სწორი კომუნიკაცია ყოფილიყო საქართველოს მოსახლეობასთან. მოგვეხდინა იმის ახსნა, თუ რა მნიშვნელობა აქვს ამ მინისტერიალის ჩატარებას საქართველოში, რა კონკრეტულ სარგებელს მიიღებდა ჩვენი ქვეყანა აქედან რეპუტაციული თვალსაზრისით. კანონი ოკუპაციის შესახებ საჯარო ინტერესის შესაბამისად დასაბუთების შემთხვევაში იძლევა იმის საშუალებასაც, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, მოასპინძლოთ ქვეყანაში იმ ადამიანებს, ვისაც დარღვეული აქვს ეს კანონი, ამის მექანიზმი კანონში ჩადებულია. თუმცა ამ ყველაფერს ჭირდებოდა პირველ რიგში სწორი კომუნიკაცია, რაც სამწუხაროდ ვერ მოხდა. ანუ ლავროს უნდა ეთქვა უარი მონაწილეობაზე, ან იმ შემთხვევაში თუ მონაწილეობა დადასტურებული იქნებოდა, ქართულ საზოგადოებასთან უნდა ქონოდა სწორი კომუნიკაცია, რომ ანუ გავრილოვი არ განმეორებულიყო ქვეყანაში, ხო, ამას გულისხმობ? ლავროს არა, მხოლოდ ლავროს არა, შესაძლო სხვა ჩინოვნიკებსაც, ვინც შეიძლება და ყოფილიყვნენ ამ დელეგაციაში, იმიტომ რომ ბევრ რუს მაღალ ჩინოსანს აქვს დარღვეული ეს კანონი წამწლების განმავლობაში და შესაძლოა ლავროვი არ ყოფილიყო, სხვა ყოფილიყო მის ადგილას. თუმცა ამას ჭირდებოდა სათანადო ახსნა, რაც სამწუხაროდ ჩვენ ვერ ვნახეთ და თავიდანვე არასწორი გზით წავიდა ამ საკითხზე საუბარი. მეორე მხრივ კი ძალიან ძიმე გამოცდილება მივიღეთ ჩვენ გასული წლის ივნისში და გავრილოვ თქვენ მიახსენებული გავრილოვის სახით, რამაც კიდევ უფრო გაართულა. მოდი გულახდილები ვიყოთ, ობიექტურები ვიყოთ და არ იყო ადვილი ამ შემთხვევაში ამ სწორი კომუნიკაციის წარმოება, თუმცა ცდელობა შეიძლებოდა და ის შეიძლებოდა დაწყებულიყო გაცილებით ადრე, ვიდრე თავმჯდომარეობას გადმოვიბარებდით და ამ განვითარებიდან რამდენიმე ხნის შემდეგ დავიწყებდით. ეს ვერ მოხერხდა და აქედან გამომდინარე ჩვენ გაუშვით შანსი ხელიდან, რომ გვემასპინძლა მნიშვნელოვანი ღონისძიებისთვის. თუმცა მეორე მხრივ, იმ კონტექსტის გათვალისწინებით, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს, შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ლავროვის ან სხვა რუსი მაღალჩინოსნების ჩამოსვლას თბილისში შესაძლოა ჯობდა ამ ნეიტრალური გამოსავლის მოძებნა, რომელიც ცხადია ყველას გულწყვეტს, რომ შანსი ხელიდან გავუშვით ასეთი მაღალი ფორუმის მასპინძლობის. მაგრამ მეორე მხრივ, ისედაც დაძაბული მდგომარეობის, კიდევ უფრო დაძაბვის საშიშროება ავიდით. დავით, ასევე საინტერესოა, როგორც ვიცით, უკვე სტრასბურგში ჩატარდება შემდეგი, თქვა, არშული მინისტერიალი, ევროპის საბჭოს მინისტერიალი, რა იქნება იქ მთავარი თემები და თქვენი გადმოსახედიდან და ზოგადად საერთო პოზიციიდან გამომდინარე, რა საკითხებზე უნდა ისაუბროს ქართულმა მხარემ, რა მესიჯები უნდა გავრცელდეს და რა უნდა იყოს ის ძირითადი საკითხები, რაც ბუნებრივია ყურადღების ცენტრში უნდა მოექცეს ჩვენი წარმომადგენლების გამოსვლისას? ხო, ნუ ცხადია, იმ შემთხვევაში თბილისში ჩატარდებოდა ეს ფორუმი, თუ ჩატარდება სტრასბურგში, ნებისმიერ შემთხვევაში საქართველოს, როგორც არამხოლოდ როგორც თავმჯდომარის, არამედ როგორც ევროსაბჭოს წევრი ქვეყნის პოზიცია
ყოველთვის უნდა იყოს მკაცრი პირველ რიგში იმ საკითხთან მიმართებაში, რაც არის საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია და ზოგადად უპრეცედენტო მოვლენა, გაუგონარი მოვლენა ის, რომ ისეთი ინსტიტუტის, ისეთი კავშირის წევრი, როგორიც ევროსაბჭოა, ისეთი კავშირის ერთი წევრი ახორციელებს მისი სხვა წევრების ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფას. ადრე ჩვენ ვიყავით, დღეს უკვე უკრაინაც არის ამ ქვეყანათა რიგში, რომლის სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობასაც რუსეთი ემუქრება და ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით უნდა იყოს მკაფიო და მკაცრი. მეორე მხრივ, ყირიმის ანექსიასთან დაკავშირებით დღეს ზალკალიანმა გააკეთა სხვათა შორის განცხადება, არ დაუკარგოთ, მაინც 6 წლის შემდეგ, 6 წელი გავიდა ყირიმის ანექსიიდან და როგორც მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარე ქვეყანამ მხარდაჭერა გამოუცხადა, მოკლედ ყირიმის. კარგია, ნებისმიერ შემთხვევაში კარგია, როდესაც ჩვენ მსგავს შემთხვევებზე ვაფიქსირებთ მხარდაჭერას ჩვენი მეგობრების მიმართ. თავის დროზეც კარგი იქნებოდა, იყო სხვადასხვა განცხადებებიც ამის თაობაზე წარსულში, თუმცა ეს რაც უფრო ხშირად იქნება, მით უკეთესი კარგი იქნება, ასევე თუ ჩვენ მოვახერხებთ ოდესმე კონსოლიდაციას იმ საკითხის გარშემო, რომ ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფის გამო დავძრათ საკითხი რუსეთის წინააღმდეგ რაღაც სანქციების რეჟიმის ან გამკაცრების ან იმ სანქციების რეჟიმში ჩვენი საკითხის მოხვედრის, რომელიც დღეს მოქმედებს. ეს ყველაფერი ცხადია ჩვენი საკითხის წინ წამოწევას საერთაშორისო ასპარესზე ხელს შეუწყობს. ამ კონტექსტში ესეთი განცხადებები ჩვენთვის მნიშვნელოვანია ყოველთვის, როცა არ უნდა გაკეთდეს და რა სტატუსსაც არ უნდა გაკეთდეს ვიქნებით ევროსაბჭოს თავმჯდომარე ქვეყანა. დავით, ერთი კითხვა უნდა დაგისვათ და ბოლოსკენ წავიდეთ, შევაჯამოთ. ჯერ საინტერესოა თუ ყოფილა მსგავსი შემთხვევა, როცა იცვლება ქალაქი ან ჩატარების და თავმჯდომარე ქვეყანა თავის ქვეყანაში კი არ მასპინძლობს, მინისტრებს მასპინძლობს სხვა ტერიტორიაზე და კიდევ აქვე კითხავთ, ექნება თუ არა ამ შეხვედრას ჩვენი ხელმძღვანელობით იგივე ეფექტი, რაც იმ შემთხვევაში გვექნებოდა, როცა თბილისში ჩატარდებოდა. ანუ შედეგს შეცვლის თუ არა დიდად ლოკაცია? ხო, პრეცედენტებზე სიმართლე გითხრა, ვერ გეტყვით ახლა კონკრეტულად, არ მახსენდება, თუმცა ზუსტად ვიცი, რომ ეს არ არის ვალდებულება თავმჯდომარე ქვეყნის, რომ მაინც და მაინც მის ტერიტორიაზე ჩატარდეს მინისტერიალი, თუმცა კარგი იქნებოდა, კიდე ერთხელ აღვნიშნავ, რომ ეს მოგვეხერხებინა, ნამდვილად არ იქნებოდა ცუდი ჩვენთვის სასარგებლო პირობებით, რომ ჩატარებულიყო ის საქართველოს ტერიტორიაზე, თბილისში ან სხვა ნებისმიერ ადგილას. ნა რა შეეხება იმას შეცვლის თუ არა რამეს, ნუ ცხადია რაღაცა მნიშვნელობით შეცვლის, ხა თავს ვერ დავიბრმავებ და ვერ ვიტყვით, რომ ეს კარგია, კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ შანსი გვაქვს ხელიდან გაშვებული და ალბათ დიდი ხანი მოგვიწევს ლოდინი, სანამ ამ ფორმატში ჩვენ კიდე შევძლებთ რაიმე ღონისძიების მასპინძლობას. თუმცა მეორე მხრივ, ყველა იმ კონტექსტის გათვალისწინებით, რაც ჩვენ ვახსენეთ, იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოში წელს არჩევნებია, პოლიტიკური დაძაბულობა საკმაოდ მაღალია და რუსეთის ერთადერთ მიზანს, პროსორად თავარ მიზანს ჩემი ღმარწმენით ამ მოცემულობაში წარმოადგენს საქართველოში ვითარების, რაც შეიძლება მეტად დაძაბვა, მაინც მიმაჩნია, რომ თუ სხვა გამოსავალი არ იყო, ანუ თუ ვერ ხერხდებოდა ის, რომ ოკუპაციის კანონის არ დამღვევი პირებით ყოფილიყო მხოლოდ რუსული დელეგაცია წარმოდგენილი თბილისში, ასეთ შემთხვევაში თბილის ჩატარებას ჯობდა, რომ ჩატარებულიყო. დავით, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გაცემის სტუმარი და თქვენი პოზიციაც მოვისმინეთ. მაგალითად, შევახსენებ, დავით ბრაგვაძესთან ერთად საუბრობდით საქართველოს უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის დაფუძნებელთან. გემშვიდობებით, თქვენ წარმატებებს გისურვებთ. მადლობა, დავით.